Ახალქალაქში ყოფილ რუსულ სამხედრო ბაზაზე წიწიბურა დათესეს 130 ჰექტარზე ელიტური ჯიში სათესლე ჯიშები დარგეს. წინასწარი გათვლებით 1 ჰექტარზე 1 ტონა მარცვლეული მოვა. Დათესები და ახლადარგული ჯიშები პრემიერ-მინისტრმა დაათვალიერა. Ახალქალაქში მყოფი მერაბიშვილი შეპესე მექანიზატორების ხელმძღვანელსაც შეხვდა. Სწორედ ამ კომპანია მაითვისა ყოფილი ბაზის ტერიტორია. Ეს მოვა ახალქალაქში, ინოცმინდაში, წალკაში, თუშეთში, თიანეთში. Tianechi, plechebs, romelsats problema kondat. Teslis brunuis, vtkat marto kartopili ro moqavda didi khnis ganlobashi ar marto khorbali es problema iqo, imitoro kharibdeboda mitsa, chven shegulia es problema movagvarot da meore problema movagvarot rom is rats gvak importi, chavonatslot da sheleba movashi eksportits davitskot, imitoro regionshi rogori svagan arsad armodis. Ebsunono samisos khardacheri ta initsiativis, chercheuli ikna partobebi, adri ak iqo, vtkat rusuli samkhedro baza. Taifa aeroporti, ჩვენს დავამუშავეთ და დავთესეთ წიწიბურა. Ეს არის უკრაინა ჩამოდა ელიტური ჯიში. Სათესლე მასალა. Შემიძლიათ მე თვითონ გარწმუნო თქვენ, აი თუ გაშინჯავთ აქ აურ წიწიბურას. Итქვით რომ ჩვენ წიწიბურას პირველად ავჭამთ. Კი გეკნებოდეს. გაშინჯული მაგრამ ძალიან გემური თვისება აქვს ასაული.